იმამ ზამანის სახელობის საქველმოქმედო ფონდი ხილასი შეჭირვებული ოჯახების დახმარებას აგრძელებს. ამჯერად ფონდმა მარნეულში 26 მაისის ქუჩაზე მცხოვრებ შეჭირვებულ მკერავ ქალს მხარდაჭერის მიზნით 1500 ლარის ღირებულების საკერავი მანქანა გადასცა. დღეს ჩვენ აქ ვართ კეთილი საქმისთვის შეკრებილები. გაცნობებთ, რომ იმამ ზამანის სახელობის ფონდმა ხილასმა დღეს კიდევ ერთი ქალი გაახარა და მას მხარდაჭერის მიზნით საკერავი მანქანა გადასცა. ეს უკვე მესამე პროექტია, რომელიც მიზნად ისახავს დაბალ შემოსავლიანი ოჯახების დახმარებასა და მათი პირობების გაუმჯობესებას. იმედი მაქვს, ეს საქმიანობა ისევ გაგრძელდება. დიდ მადლობას ვუხდი ფონდის წევრებს იმისათვის, რომ თავიანთი წვლილი შეიტანეს ამ კეთილი საქმის განხორციელებაში. ფონდის წარმომადგენლების თქმით, ასევე უახლოეს კვირებში 2 სოციალურად დაუცველი მოქალაქე დასაქმდება. მათთვის საჭირო აღჭურვილობა კი უკვე შეკვეთილია. აღსანიშნავია, რომ 2024 წლის აპრილში დაფუძნებული საქველმოქმედო ფონდი ხილასი დაარსების დღიდან ახორციელებს პროექტებს, რომლებიც მიზნად ისახავს დაბალშემოსავლიანი ოჯახების დასაქმებასა და მათი შემოსავლების შესაძლებლობების გაზრდას. ფონდის ინიციატივით მანამდე ერთ-ერთ ასეთ ოჯახს 12500 ლარის ღირებულების 3 მსხვილფეხა და 3 წვრილფეხა რქოსანი პირუტყვი გადასცეს. მეორე ოჯახს კი $7000 ღირებულების Ford Fusion-ის მარკის ავტომობილი, რათა ოჯახის წევრმა ტაქსის მძღოლად იმუშაოს და სტაბილური შემოსავალი ჰქონდეს. ფონდის მთავარი მიზანია დაბალშემოსავლიანი ოჯახების სიღარიბიდან გამოყვანა, მათი ცხოვრების პირობების გაუმჯობესება და დასაქმების მდგრადი შესაძლებლობების შექმნა. ფონდში გაწევრიანებისა და ასევე მისი მხარდაჭერის მსურველებს შეუძლიათ დაუკავშირდნენ მითითებულ ნომერს 568 00 00 90.